მოგესალმება ჩაბატის მებაღე. ძალიან გთხოვთ, თუ ეს ვიდეო მოგეწონებათ, დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, რადგან ბევრი საინტერესო იქნება მომავალშიც. ეხლა არის ნოემბრის შუა რიცხვები. აი ესე შეფერად და ფიზოკარპუსი Dark Gold-ი, ეს არის მარცხნივ და ფიზოკარპუსი Diabolo მარჯვნივ. ეს არის მისი შემოდგომის ფერები. დიაბოლო, როგორც წესი, უფრო ბორდოსფერია წლის განმავლობაში. ფიზოკარპუსი დარტი არის მოყვითალო ფერის. აი ესეთი სალათის ფერი, ლაიმის ფერი, უფრო ყვითელში გარდამავალი. ესენია ფოთოლმცვენი მცენარეები, უყვართ მზე, ძალიან მალე იზრდებიან, მათი კრეჭა შეიძლება ნებისმიერი ფორმით. თუ ღობე მარაწვანე არ გინდათ, შეგიძლიათ ღობედაც გამოიყენოთ. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ გარე თვალისგან მიფარავს ვერანდაზე ყოფნის დროს. უკან ვზრდი ღვიას, მეორე წელია, პატარა ვიყიდე ეს ღვია, სადღაც 30 სანტიმეტრის. ღვიას Blue Arrow. აი ესე გამოიყურება. უყურეთ, ეხლა რა შენიშვნა მინდა გავაკეთო. აი აქ გაიყო ორად. აი ამას მე ეხლა ამოვჭრი, რომ ერთი ღეროზე წავიდეს, ერთი ლიდერი ყავდეს, ქონდეს და უფრო ვიწრო ფორმის იყოს, რადგან მე აქ განიერი არ მინდა. ეს ჩავგე ზამთრის ინტერესისთვის, თუმცა ზაფხულშიც აი ამის, ვთქვათ, აი რა ფერი აქვს, აი ესეთი ფერი არის ზაფხულში. და უფრო ოქროსფერი მთელი ბურთი. არ ჩანს კარგად, იმიტომ რომ მზე არ მოხვდა. სამწუხაროდ ვერ ვხედავ იმ ფერს. აი ნუ დაახლოებით აი ესეთი ფერია. და უკან ლურჯი ღვია. მგონი კონტრასტში ლამაზი იქნება და თან ზამთრის ინტერესი, ვთქვათ, თუ მე ვერანდიდან გამოვიხედები, ეს.